საკანში არ იყო სინათლე, ის მუდმივად სიბნელეში იმყოფებოდა, რომ არ იყო ჰაერი გარდა პატარა ჭუჭრუტანისა, სადაც პირი უნდა მიედო პატიმარს, რომ ჰაერი ან ცხვირი რო შეესუნთქა ჰაერი. არ ქონდა დასაჯდომი, დასაწოლი, გარდა იმ შემთხვევისა, თუ თვითონ ციხის თანამშრომელი არ გადაწყვეტდა, როდის გადმოეწია ეს ასაკეცი საწოლი მისთვის, არ ქონდა საკვები. მაგრამ გარდა ამისა, ჩვენთვის ცნობილია, ფართოდ არის საზოგადოებისთვის ცნობილი ის დამწვრობები, რაც მას ჰქონდა ზურგზე. ამის შესახებ რომ გვითხრათ, რა იცით? ეგ გავიგეთ ჩვენ, მაშინ კი არა, სულხანი როგორი იყო, იცით? აი, როდესაც აწამებდნენ, რაღაცა ეგ ზურგზეც რო ისა თავზე იძახდნენ, რომ თავზე წამოცმული მქონდაო რაღაცა, თვითონ სულხანი ამბობდა მაგას. ამას ვგებულობდით ერთი ორი თვის შემდეგ მერე რაღაცნაირად ვიღაცა რაღაცას ამბავს გამოიტანდა და რაღაცა. გნებავთ ის ამბავი, რომ აი C ჰეპატიტზე ერთი 11 თვე როგორ გავიდა, რომ ჩვენ გაგებაში არ ვიყავით, C ჰეპატიტი ქონდა თუ არა რა და თვითონ ამბობენ მერე მაგას, რომ აი ამ დროიდან იქამდე ესეთი ამბავი იყო და აი წამების ამბავზე კიდე არ ვიცი რა, ასეთი წამება და ასეთი ისა. ძალიან მერე და მერე ისეთ რაღაცეები გამოქონდათ იქიდან ამბავი, რომ აქ მე პირადად ტირილი კი არა, ბღავილი ამიტყდებოდა ხოლმე და აღარ ვიცოდი რა, როგორი საქმეა. რა არის იცით? დედა გარდამეცვალა, მამა, ძმა, მეუღლე, ყველა ხო უბედურებაა, მაგრამ შვილი მტერს არ უსურვებ, სულ სხვა გრძნობა. აი ესე გამაუბედურა მაგ მიშა სააკაშვილმა, მაგის.